მოგესალმებით. ალო უკვე რამდენიმე წელია, რაც ქართულ ფერმერებს როგორც ონლაინ, ისე ადგილზე მომსახურების სერვისებს თავაზობს. იმ ფერმერების რიცხვი, რომლებიც თანამედროვე ტექნოლოგიებისა და გამოცდილი აგრონომების რჩევებს საკუთარ საქმიანობაში იყენებენ, ყოველ წელს იზრდება. გამონაკლისი არც გასული წელი ყოფილა. ყველაზე გამორჩეული სიახლე აგრომეტრის დანერგვა გახდა. აგრომეტრი მარტივად მოსახმარი აპლიკაციაა, რომელიც ფერმერებს სწორი გადაწყვეტილების მიღებაში ეხმარება. აგრომეტრი სპექტრომეტრი ასხივებს შუქს ნიადაგზე, რისი მეშვეობითაც აგროვებს ინფორმაციას მიწის მდგომარეობის შესახებ და აგზავნის მუდმივად განახლებად საერთო ბაზაში. წლის განმავლობაში გავხსენით აგრომეტრის მომსახურების ორი ფილიალი გორსა და გურჯაანში, სადაც ფერმერებს მომსახურება როგორც ადგილზე, ისე ნაკვეთებში გასვლით შეუძლიათ. აგრომეტრის მომსახურებას როგორც წვრილი, ისე მსხვილი ფერმერები იყენებენ. ფერმერებმა კონსულტაცია მიიღეს თხილის, ვაშლის, ქლიავისა და ნუშის ბაღების გაშენების შესახებ. აგრომეტრის რეპორტზე დაყრდნობით შევადგინეთ მათი ინდივიდუალური გამოკვების სქემა, რომლითაც შემდეგი წლის განმავლობაში იხელმძღვანელებენ. ჯამში აგრომეტრის მომსახურება 450-მდე ფერმერმა გამოიყენა, ხოლო სატელეფონო კონსულტაციით, წამლობებზე, მავნებელთა იდენტიფიკაციაზე და შესაბამის აგროღონიზებების დაგეგმვაზე 900-მდე ფერმერმა ისარგებლა. სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის თანამედროვე ტექნოლოგიებს, ზუსტ ინფორმაციასა და მასზე დაყრდნობით მიღებულ გადაწყვეტილებებს უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ეს განაპირობებს ნაკვეთის სწორ და ჯანსაღ განვითარებასა და კარგი მოსავლის მიღებას. იმისათვის, რომ ფერმერები სოფლის მეურნეობის თანამედროვე მიდგომებს მარტივად გაეცნონ და სიახლეების საქმის კურსში იყვნენ, კალონ გააგრძელა საგანმანათლებლო ვიდეოების დამზადება, სადაც კვალიფიციური აგრონომები სხვადასხვა სასარგებლო ინფორმაციას გვიზიარებენ. კალო გეგმავს, რომ გააგრძელოს ფერმერების თანამედროვე სერვისებით, ტექნოლოგიებითა და ცოდნით უზრუნველყოფა და ასევე მომავალი წლისთვის ქართულ აგრობაზარზე მეტი სიახლის შემოტანა იგეგმება.